მაყურებლისთვის ცნობილია, რომ პარტია გირჩის წევრები აცხადებთ, რომ თქვენც მიიღეთ მონაწილეობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის არჩევნებში და შესაბამისად შესაძლებელი იყო გარკვეული მანიპულაციები ხმის მიცემის პროცესში. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები, გამარჯვებული ფრთის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ არჩევნები ჩატარდა უმაღლეს დონეზე და მაღალი ლეგიტიმაცია აქვს ახალ არჩეულ თავმჯდომარეს. Თუ არსებობდა თქვენი შეფასებით გარკვეული მანიპულაციის საშუალება, რა მიზანს ემსახურება ნაციონალური მოძრაობის წევრების მხრიდან ესეთი მაღალი ლეგიტიმაციის მინიჭება კენჭისხის პროცესისთვის? Ესე იგი, მეორე ნაწილზე კითხვის ძალიან გამიჭირდება პასუხი, ანუ რას ემსახურება, მაგრამ ანუ ჩვენს მოტივაციას გეტყვით. Ანუ ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ჯერთი ჩვენ თავაზობდით, ჩვენ ჩავატარეთ 2020 წელს პარტიული სია დავაკომპლექტეთ ზუსტადაც ამ მოწვევლების მიერ მიცემული ხმების მეშვეობით. Ამის ტექნიკური საშუალება ჰქონდა და როდესაც გავიგეთ, რომ ნაციონალური მოძრაობა აპირებდა ზუსტად ტექნიკური საშუალებების გამოყენებას, ჩვენ შეთავაზეთ ჩვენი მოდული, მაგრამ გითხეს რომ არა, ჩვენ გავაკეთებთ, მოახერხებთ და აქედან გამომდინარე, ჩვენ დაგვაინტერესა გადაგვემოწმებინა, როგორ მუშაობდა ნაციონალური მოძრაობის, თქვათ, ეს ამომრჩევლის შემოწმების სისტემა. ამიტომ ორი ადამიანი, თქვათ, ისეთი ცნობილი საჯარო ცნობილი ადამიანები, როგორც მე ვარ და სანდრო რაქვიაშვილი, რომლებსაც, რა ვიცი, საკუთარი პროფილებზე გირჩი გვაქვს და ასე შემდეგ, ასე ჩვენ, რა ვთქვათ, დავრეგისტრირდით ჩვენი მეგობრებიც, ასე ვთქვათ, პარტიის, მაგრამ უცნობი წევრების დარეგისტრირდნენ და ჩვენ მივიღეთ ამ არჩევნებში ჩვეულებრივად მონაწილეობა. რამაც ჩვენ გვაფიქრებინა, რომ თუ ჩვენ ამის გაკეთება შევძელით ქართულ ოცნებას, რომელსაც, რა ვიცი, სოციალურ ქსელებში ალბათ ათასობით ბოტი ყავს, მათაც თავისუფლად შეეძლოთ ამის გაკეთება და უცნაური ჩვენთვის იყო ის, რომ თავად ნაციონალურ მოძრაობას როგორ არაწუხებს ეს პრობლემა. Ანუ ეს უფრო საინტერესოა ჩვენთვის და ანუ და ამის საპირისპიროდ ვთქვათ, როცა ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ აი ნახეთ რა კარგად ჩავატარეთ არჩევნები და ყველა წაგებული კანდიდატებიც, მოგებული კანდიდატიც ამ არჩევნებით კმაყოფილია, უბრალოდ უცნაურია. Ანუ უბრალოდ უცნაურია, რომ შესაძლებელია, რომ ქართული ოცნება პირდაპირ ყოფილიყო ჩარეული ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის არჩევნებში და მას გადაეწყვიტა გამარჯვებულის ვინაობა. Ну, რა ვიცი, როგორ შეიძლება, რომ ეს არ იყოს საინტერესო, მე არ მისმის. მანამდე არჩევნების შედეგები უკვე აღიარეს მონაწილე მხარეებმა. ბატონო ვახტანგ, გავიგეთ უკვე ლევან ხაბეიშვილის პირველი განცხადებები. გუშინ მან პარლამენტისა და საკრებულოების დატოვებაზე ისაუბრა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების სანაცვლოდ. დღესაც გააკეთა ახალი განცხადებები. თავად მისი თანაგუნდელების ნაწილი ამ მიმართულებას, რომელიც ლევან ხაბეიშვილს აქვს არჩეული, აკრიტიკებენ. თქვენი შეფასებით, რამდენად აქვს ახლა რესურსი ნაციონალურ მოძრაობას მიაღწიოს იმ შედეგს, რასაც მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება ქვია? მე ვერ მოგახსენებთ პირველ ნაწილში, რატო აკეთებს მაგალითად ლევანი ასეთ განცხადებას მაშინ, როდესაც ცოტა ხნის წინ გახსოვთ ალბათ 20-20 არჩევნების შემდეგ განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის რაღაცნაირი ბრძოლის მეთოდი იყო რაღაც პარლამენტის ბოიკოტირება, მე იქ რაღაცა რამოდენიმე ადამიანმა დატოვა კიდეც პარლამენტი და ამ ყველაფერს ჯერთი არანაირი შინაარსი არ ჰქონდა, არც მაშინ და არც რამე შედეგი მოუტანია და მითუმეტეს ეხლა, როდესაც ერთხელ ამას, ასე ვთქვათ, ერთი რაღაცით ემუქრებოდი, ეხლა იმის საპირისპირო რამით ემუქრების შენს მოწინააღმდეგეს. მე უბრალოდ არ მესმის რა შინაარსი აქვს ასეთი ტიპის განცხადებებს. თუმცა მესმის, რომ რაღაც უნდა გააკეთოს ნაციონალურმა მოძრაობამ, ანუ შეუძლებელია, რომ რაღაცა არ გააკეთოს, იმიტომ რომ თუ მიხეილ სააკაშვილი დარჩება ციხეში, საბოლოო ჯამში პასუხისგებლობა პირდაპირ მოვა ახალ არჩეულ პარტიის თავმჯდომარეზე და იმ ადამიანებზე, იმ გუნდზე, რომლებიც დღეს ახლა ნაციონალური მოძრაობის იერარქიულ სათავეში აღმოჩნდებიან. Და ეს, ჩემი აზრით, ფაქტობრივად გაანადგურებს ამ პარტიას 24 წლის არჩევნებამდე. აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, ძალიან ისეთი სიტუაციაა, რომ ეს პარტია ახლა რაღაცნაირად საიტნოჩია, მან რაღაცა მოქმედებები უნდა დაიწყოს იმისათვის, რათა გაამართლოს ის პროცესი, რომელიც აი თუნდაც ამ თავმჯდომარის არჩევნებით მათ გაიარეს. ბატონო ვახტანგ, 2024 წლის არჩევნებამდე როგორ შეიძლება არსებულმა ვითარებამ იმოქმედოს პოლიტიკურ პროცესზე? 7 თებერვალს იხსნება საგაზაფხულო სესია საქართველოს პარლამენტში, გარკვეული საკითხები გადასაწყვეტი არის. არსებული ვითარება მთლიანად პოლიტიკურ ვითარებაზე როგორ მოქმედებს? კატასტროფული, ანუ ჩვენ ხო კატასტროფული ვითარება გვაქვს ახლა პარლამენტში. ანუ პარლამენტი ფაქტობრივად რაღაც თვალსაზრისით შეიძლება ვთქვათ, რომ სრულად არის
ქართული ოცნების კონტროლის ქვეშ იმდენად დეზორგანიზებულია ჩვენი კოლეგების უდიდესი ნაწილი, რომ მათ არცალიათ საპარლამენტო საქმიანობისთვის დაკავებულები არიან აი ამ აქტივიზმით, რითიც არიან დაკავებული. Რაც ჩემი აზრით მცდარია, იმიტომ რომ მათ მეტად ბევრი შანსი ჰქონდათ პარლამენტში პროფესიული საქმიანობით უფრო მეტი მხარდაჭერისთვის მიიღწიოთ, რაც საბოლოო ჯამში შეეძლოთ, რომ გადაეთარგმნათ საკუთარი ლიდერის დახმარებაში, მაგრამ ამის ნაცვლად ერთადერთ მიზნად მათ საკუთარ თავს, საკუთარ ამომრჩეველს დაუსახეს ბელადის გათავისუფლება. Და მე არ მგონია, რომ ბელადის გათავისუფლება ისეთი დიდი ღირებულების საქმე იყოს, რომ მის გარშემო მათ მოახერხონ საკმარისი რაოდენობის ადამიანების მობილიზება და ამით ან რაიმე მიზნის მიღწევა, გინდა პარტიული მიზნის მიღწევა, გინდა ჰუმანიტარული, რა თქვა, ადამიანის რაღაცა დახსნა ციხიდან. ასე არ გამოდის ჩემი აზრით. ეს არ არის არც მიხეილ სააკაშვილის მხოლოდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, არ შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, მით უმეტეს წელიწადნახევრიანი პროცესი ამ ყველაფერს რაღაცა სიყალბის ელფერს აძლევს და სინამდვილეში ნელ-ნელა მხოლოდ ის ადამიანები რჩებიან იმ რწმენაში, რომ მიხეილ სააკაშვილი კვდება, ვისაც მიხეილ სააკაშვილი ღმერთივით უყვარს და მნიშვნელობა არ აქვს მისთვის რაღაცა ფაქტს ან რაიმე არგუმენტს. Ხოლო დანარჩენი ხალხისთვის ეს პროცესი საერთოდ უცხო არის, უცხოა და ამავე დროს არის გამაღიზიანებელი, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენთვის მნიშვნელოვანი, აი ნებისმიერი რიგითი ადამიანისთვის მნიშვნელოვანი პრობლემის საჯარო სივრცეში გამოტანას უშლის ხელს. იმიტომ რომ დაბლოკილია საჯარო სივრცე მხოლოდ და მხოლოდ ამ თემით. აი ჩვენ ხო ამაზე ვსაუბრობთ და მთელი მედია სივრცე არის დაკავებული მხოლოდ ამ საკითხით. რაც ჩემი აზრით კატასტროფულია, კატასტროფული მდგომარეობაა და ეს კატასტროფული მდგომარეობა პირველ რიგში ჩემი აზრით ნამდვილ კატასტროფამდე თავად ნაციონალურ მოძრაობას მიიყვანს ჩემი აზრით და ეს ძალიან ანუ თითქმის შანსი არ აქვს რომ დაეხმაროს მიხეილ სააკაშვილს. Არსებული ვითარება ბატონო ვახტანგ, რა შესაძლებლობებს უჩეს სხვა ოპოზიციურ პარტიებს? ო, ძალიან დიდ შესაძლებლობებს უჩეს, თუ მიხეილ სააკაშვილი არ გაათავისუფლეს და მიხეილ სააკაშვილი დარჩა ციხეში, მაშინ ჩემი აზრით ნაციონალური მოძრაობის ბედი ძალიან ცუდად განვითარდება, იმიტომ რომ მთელი პასუხისგებლობა ამ საკითხზე მოვა ნაციონალურ მოძრაობაზე და ისინი დაკარგავენ თავისი ამომრჩევლების მნიშვნელოვან ნაწილს, რაც ჩვენ სხვა პარტიებს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ფართო მეორად უფრო ფართო მოკლედ სპექტრთან ამომრჩევლის ვიმუშაოთ და 2024 წლის არჩევნებზე განსხვავებული სურათი დაჭდეს. თუმცა დღეს ჩემი აზრით ძალიან ნაადრევია, ეს შეიძლება უბრალოდ ჩემი რაღაცა ფანტაზია ან რაღაცა ის იყოს, სურვილი იყოს თუნდაც, მაგრამ გონია რომ დაახლოებით აი ამ მიმართულებით შეიძლება განვითარდეს მოვლენები. ხოლო ერთი შემთხვევის გამოკლებით და ეს ერთი შემთხვევა გახლავთ ის, რომ თუ ქართულ ოცნებას იგივე თამაში შენარჩუნება უნდა, რასაც ის ბოლო 10 წლის განმავლობაში თამაშობს, მაშინ რაღაც მომენტში მიხეილ სააკაშვილი მან უნდა გაუშვას. იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი აი ამ დარჩენილ პარტიას, რომელიც ახლა ხაბეიშვილის და აი ამ რაღაცა არჩევნების შედეგად ჩამოყალიბდება, მათ ჭირდება თავოცებად მიხეილ სააკაშვილის, ასე ვთქვათ, კურთხევა. იმიტომ რომ რაღაც მომენტში როგორც კი მიხეილ სააკაშვილი იტყვის, რომ იცი რა, ეს ხალხი რაღაცა ჩემზე არ ზრუნავს, ან ესენი მე არ წარმომადგენენ, ან ქოცები ჩაერივნენ არჩევნებში, თქვენ რომ მეკითხებოდით, რაღაც მომენტში რომ ეს გაახსენეთ მიხეილ სააკაშვილს, ამ ხალხის ლეგიტიმაცია იქნება მიწასთან გასწორებული. ხო და ანუ მე ვხედავ ესეთ განვითარებას მოვლენების, რომ თუ მიხეილ სააკაშვილი რჩება ციხეში, მაშინ ნაციონალური მოძრაობის ბედი ძალიან ძიმედ წარმომიდგენია, რომ განვითარდება. ოღონ თუ ქართული ოცნება მიხეილ სააკაშვილს გაუშვებს, ეს იქნება ერთადერთი შანსი, რომ მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა 2024 წლის არჩევნებისთვისაც გამოიყენოს იმ როლში, იმ ბუას როლში, რომლითაც ის ბოლო 10 წლის განმავლობაში არტობს როგორც საკუთარ ამომრჩეველს, ისე ზოგადად საზოგადოებას, რომ აი მე თუ არ ამირჩევთ, მე თუ არ ვიქნები, აგერ ბატონო, ეს მიხეილ სააკაშვილი და მისი რაღაცა სისხლის მსმელი გუნდი დაბრუნდება. ეს არის ნუ ის სტანდარტული ნარატივი, რასაც ქართული ოცნება. მადლობა ბატონო. ათამაშებს და მე უბრალოდ ველოდები, რომ შეიძლება ასეთი რამე მოხდეს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.